გამარჯობათ. ამ ვიდეოში განვიხილავთ ვებგვერდი websoft.com. ვებგვერდზე არის წარმოდგენილი სხვადასხვა პროგრამები, აქ გვაქვს კატეგორია, საიდანაც ჩვენ ავრჩიოთ ნებისმიერ ჩვენს დასურვიელ კატეგორიას ამ პროგრამის მიხედვით. კარგი, ნუ აქ მაგალითად ავრჩიოთ ანტივირუსები, რის შედეგადაც გადავალთ ჩვენ შემდეგ გვერდზე, სადაც არის განთავსებული ამ კატეგორიის ყველა პროგრამა, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ავრჩიეთ ანტივირუსები. და ვაჭერთ download, საიდანაც გადმოიწერება პირდაპირ ჩვენს Windows-ის ვერსიაზე, ანუ ამ შემთხვევაში მე მაქვს x86 ვერსია, ანუ 32 ბიტიანი Windows 7 და ასევე შეგიძლიათ აირჩიოთ x64-იან კატეგორიის მიხედვით, ანუ ანტივირუსი, ინტერნეტ security და ასე შემდეგ. ნუ ეს ძალიან კარგია. ასევე შეგიძლიათ გადმოიწეროთ Android-ისთვის აქ არსებული ანტივირუსები, ანუ ეს გადავიყვანთ პირდაპირ Android-ის ვერსიებზე, ან აირჩიებთ კატეგორიას და იმის მიხედვით გადმოიწერთ Android-ის ნებისმიერ პროგრამას. ასევე ვებგვერდს გააჩნია მრავალენოვანი მხარდაჭერა, არის ქართული ენაც, რის შედეგადაც გადავალ მთლიანად ვებგვერდი ქართულ ენაზე.